ჰელოვინი, ანუ დაუვიწყარი გართობა და მხიარულება, რომელსაც მთელი მსოფლიო უერთდება. Რა არის სინამდვილეში ჰელოვინი და როგორ ემზადებიან მის აღსანიშნავად მსოფლიოში? აი ამის შესახებ ჩვენი საყვარელი მარიამ ჩხეტიანი მოგვიყვება, რომელიც ახლა სტუდიაში შემოგვერთდება და როგორ გამოიყურება მაყურებელმა თავად შეაფასოს. მარიამ, რამაზი, რა კარგია. მოგწონთ ჩემი კაბა? საოცრად გიხდება და საოცრად გიხდება იმ თემას, რომელსაც ახლა წარგვიდგენთ. ძალიან დიდი მადლობა. ჩემი პატარა შვილი იყოს ახლა, კითხო და ვაა! ალბათ წაგართვებ და ის კომპლიმენტი. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოგწონთ, როგორც გამოვიყურები, სპეციალურად თქვენთვის გამოვეწყვი ასე, იმიტომ რომ ზუსტად ერთ კვირაში, ანუ 31 ოქტომბერს არის ჰელოვინი და მე დღეს ახლა ვეცდები, რომ შეგამზადოთ ყველანაირი ინფორმაცია მაგიყვეთ, რაც ამ დღესასწაულის გარშემო არსებობს, ასე ვთქვათ. ჰელოვინი უკავშირდება, უბრალოდ დავიწყოთ თანმიმდევრულად, თავიდან, საიდან გაჩნდა ჰელოვინი. ჰელოვინის გაჩენის, ასე ვთქვათ, ზუსტი ისტორია სამყაროში არ არსებობს, თუმცა როგორც ამბობენ ლეგენდის თანახმად, ეს უკავშირდება კელტების ახალ წელს. კელტები იყვნენ მომთაბარე ტომები, რომლებიც დღევანდელი ირლანდიის, ინგლისისა და საფრანგეთის ტერიტორიაზე ცხოვრობდნენ. მათ ჩვენგან განსხვავებით წელიწადში ჰქონდათ არა 4, არამედ 2 სეზონი, ზაფხული და ზამთარი და სწორედ 31 ოქტომბერი იყო ის თარიღი, როდესაც ერთი წელი სრულდებოდა და მეორე წლის ათვლა იწყებოდა. სწორედ ამ დღეს, გარდა იმისა, რომ ესეთი მნიშვნელოვანი დღესასწაული ჰქონდათ კელტებს, მათ სწამდათ, რომ ამ დღეს იშლებოდა ზღვარი ცოცხალ და არაცოცხალ სამყაროს შორის და გარდაცვლილთა სულებს შეეძლოთ, რომ თავისუფლად ემოგზაურათ ცოცხალი ადამიანების სამყაროში. სწორედ ამიტომ კელტები ამ საღამოსთვის განსაკუთრებით ემზადებოდნენ. ისინი სახლში შუქს აქრობდნენ, იკრებებოდნენ ერთ ძალიან დიდ კოცონთან, სადაც აწყობდნენ კოსტიუმირებულ საღამოს და იმ დროისთვის შესაბამისი კოსტიუმები ჰქონდათ მორგებული. სწორედ ამ დროს კოცონთან იკრიბებოდნენ ისინი, როგორც უკვე გითხარით, და გამთენიისას სახლში მიჰქონდათ წმინდა ცეცხლი და ასე ხვდებოდნენ ახალი წლის მოსვლას. ეს ტრადიცია მას შემდეგ, რაც რომაელებმა კელტების ტომები დაიპყრეს, ისინი გაქრისტიანდნენ და ეს ტრადიციაც წარსულს და დავიწყებას მიეცა. მიუხედავად იმისა, რომ ეს დღესასწაული დავიწყებას მიეცა, რაღაცნაირად როცა ამ მასალას ვამზადებდი თქვენთან და მაყურებელთან შესახვედრად, მაშინვე გამახსენდა ერთი ამ ბოლო დროისთვის ძალიან ცნობილი და პოპულარული ანიმაცია კოკო. არ ვიცი, ნანახი გვაქვს და ნანახი გვაქვს საოცარი ანიმაციური ფილმი. კი ბატონო, ძალიან კეთილი და მე უკავშირდება რამე? უკავშირდება, იმიტომ რომ აი ანიმაციის სიუჟეტშიც ასე ვთქვათ, მსგავსი თემატიკა არის, იმიტომ რომ იქაც ცოცხალი და არაცოცხალი სამყარო ეკვეთება ერთმანეთს კონკრეტულ დღესასწაულზე და მულტფილმის მთავარი პერსონაჟი მოგზაურობს გარდაცვლილთა სამყაროში იმისთვის, რომ საკუთარი ახლობლები ინახულოს. ხო, და მგონი რომ ვისაც არ აქვს ეს ანიმაცია, ნანახი აუცილებლად უნდა უყუროს, იმიტომ რომ ნამდვილად აუცილებლად საყურებელი. კი ბატონო, და თან ჰელოვინისთვისაც შეემზადებია რა კარგად ხმობა შეიქმნა. იდეა მულტიმჩიც. კი ბატონო. მოდი, კოკო რომ იქით იყოს, დავუბრუნდეთ კელტებს. მიუხედავად იმისა, რომ ჰელოვინი ზუსტად აი ამ ტომთან ასოცირდება, პირველად როდესაც აი ამ ტერმინს ვახსენებთ, მაინც გვახსენდება ამერიკა, ხო? იმიტომ რომ ამ ქვეყანაში განსაკუთრებული ზარზეიმით აღნიშნავენ ამ დღესასწაულს. მიუხედავად იმისა, რომ ამერიკაში ჰელოვინი არ ითვლება ეროვნულ დღესასწაულად, მოსახლეობას არასდროს არ ეზარება და ენანება არც ფინანსური სახსრები, არც დრო და არც ენერგია იმისთვის, რომ განსაკუთრებულად მოემზადონ ჰელოვინისთვის. მოდი ახლა განვიხილოთ ჰელოვინის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ატრიბუტი, რაც გახლავთ გოგრამი. ეს არის ჰელოვინის დამახასიათებელი ნიშანთვისება, ასე ვთქვათ, რაც აუცილებელი პირობა არის ამ დღესასწაულის აღსანიშნავად. და ისევე როგორც ჰელოვინის წარმომავლობა, ასე ვთქვათ, გოგრის სიმბოლოც უკავშირდება ლეგენდას. როგორც ლეგენდა გვამცნობს, კელტების ასე ვთქვათ, წრეში იყო ერთ-ერთი მჭედელი სახელად ჯონი, რომელიც განთქმული იყო სიხარბით და არც მეტი არც ნაკლები სატანა მისურვა, რომ მის სულს დაუფლებოდა და ჯონი და სატანა შეთანხმდნენ, ასე ვთქვათ, პირობებზე, რაც ჯონმა შემდეგ დაარღვია. სწორედ ამის გამო, გარდაცვალების შემდეგ მისი სული
არც სატანა მიიღო და არც ღმერთმა და დღემდე განათებული გოგრით დაეხეტება ამ ორი სამყაროს გზაგასაყარზე. სწორედ აქედან მომდინარეობს გოგრის ჰელოვინზე სიმბოლოდ გამოყენების ტრადიცია და გოგრის გამოყენებით ადამიანები ცდილობენ რომ დააფრთხონ ასე ვთქვათ ბოროტისულები და ცუდი ენერგეტიკისგან დაცალონ მათი ადგილსამყოფელი ასე ვთქვათ. სწორედ აქედან გამომდინარე არის გოგრის ფერი, ანუ ნარინჯის ფერი, ჰელოვინის მთავარი ფერი და გარდა ამისა დამეთანხმებით რომ შავის ტონებით ძალიან ხშირად ხვდება აი ჰელოვინის აღსანიშნავ ღონისძიებებზე. ახლა გადავიდეთ ტკბილეულზე, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანი დეტალი არის ჰელოვინის აღნიშვნისას. ამ დროს განსაკუთრებით აქტიურდებიან ბავშვები, რომლებიც სხვადასხვა პერსონაჟის კოსტიუმებში არიან გამოწყობილები, იქნებიან ეს ბოროტისულები, ჯადოქრები, კეთილი პრინცესები და ფერიები თუ ასე შემდეგ და შეძახილით trick or treat, ანუ ფული ან სული, აი შეძახილით დაივლიან ხოლმე სამეზობლოს და ასე ცდილობენ რომ მეზობლებს გამოსალონ ტკბილეულები. თუმცა გარდა ამისა, ამერიკაში არის ესეთი ტრადიცია რომ კონკრეტულად ჰელოვინისთვის აცხობენ ქიშმიშიან ფუნთუშას, სადაც ღონისძიების დამსწრე საზოგადოებას ფუნთუშაში ხდება სხვადასხვა მანიშნებელი, ასე ვთქვათ. ეს შეიძლება იყოს მუხუდოს მარცვალი, ხის ნაჭერი, ბეჭედი ან მონეტა. აი მაგალითად მუხუდოს მარცვალი რას შეიძლება ნიშნავდეს თქვენი აზრით? მუხუდოს ნამსხვარი? მუხუდო, მუხუდო. მარცვალი, მარცვალი. ბარაკას. აა ბარაკას ნიშნავს მონეტა, ბონაპერე. მონეტა ნიშნავს ბარაკას, ბეჭედი, დაქორწინებას და კარგი. მაშინ ის გაშორდა. მოსავალს, მოსავალს მანიკა. ხალხო, მუხუდოს მარცვალი ნიშნავს მარტოსულობას და განქორწინებას. აი რა ვთქვი, გაგხვდი. ის დაშორებას თქო. კი ბატონო. ეს იგი უნდა ვერიდოთ მუხუდოს. რა თქმა უნდა. ანუ მუხუდო თუ შეგხვდა, დაღუპულია შენი საქმე. და მუხუდო თუ შეგხვდა, იმ წელს განქორწინება არაც ხდება. ადამიანს და იმედია ბევრს არ შეხვდა. Ну, ასე თავის დაიწყო ის მიზნით შეგვიძლია საერთოდ. Да, რო არ ჩადონ მუხუდოს საერთოდ. Цირა ტრადიცია არის ესეთი და შენ შეგიძლია არ მიირთო კახა ეს. აი ეს არის გამოსავალი, არ მე მე მაინც პეჩენიებს მიერ. არც მეორე ბეჭედი გვაწყო. ერთ-ერთი მონეტა შეიძლება მინდა. მონეტას გისურვებთ ყოველას აბსოლუტურად. კი ბატონო. ახლა უნდა შევეხოთ აუცილებლად კოსტიუმებსაც, იმიტომ რომ კოსტიუმი და გრიმი არის მთავარი ატრიბუტი, ასე ვთქვათ, რაც ჰელოვინზე აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ. ჰელოვინის მსვლელობის დროს ადამიანებს შეუძლიათ აიხდინონ ნებისმიერი ოცნება, ის რასაც ყოველდღიურობაში ვერ განახორციელებენ. მაგალითად იყვნენ კეთილი ფერიები, ჯადოქრები, ავისულები და ასე შემდეგ. თუმცა რატომღაც ხშირად ხდება რომ ჰელოვინზე უფრო მეტად ბოროტიგმიების პერსონაჟებს ირგებენ ადამიანები. არ ვიცი, ალბათ რაღაც შინაგანი გამოძახილია. შინაგანი გამოძახილი, მე მგონი უბრალოდ რომ ვიზუალური მხარე უფრო გამოხატულია ამ პერსონაჟებში და არის რომ რაღაც კუთხით ეს შენგან ის ენერგია გამოუშვა. კი ბატონო, ანუ ვის რა ფანტაზია აქვს და რა სურვილი აბსოლუტურად ამაზე არის. ვინ რას აბირჩევდით? აბა კახი შენ რა იქნებოდი? მე? ხა. ჯოკერი. აა შენ? დედა არ მეფიქრეო. დედა? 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 ხდები? შენ? მე? არ ვიცი, კატა ვიქნები. ვაუ! სხვათა შორის ქალი კატა ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული. ხო, გავრცელებული რომ არის, ამიტომ გამახსენდა. კი ბატონო. ესეც არის, ადამიანები ამ დროს განსაკუთრებული ფანტაზიით გამოირჩევიან და თავიანთ ფანტაზიას ძალიან დიდ გასახანს აძლევენ ჰელოვინზე. თუმცა, ანუ ცნობილი ადამიანების სიიდან, ასე ვთქვათ, ამოვარჩი ერთ-ერთი მათგანი, ამერიკელი მოდელი ჰეიდი კლუმი, რომელიც საოცარი კოსტიუმებით ანებიურებს მის ჰელოვინის დამსწრე საზოგადოებას, ასე ვთქვათ. აი მის კოსტიუმებს რომ ნახავთ, ნამდვილად დაბწმუნდებით იმაში, რომ ის განსაკუთრებით ემზადება. აი ჰეიდი კლუმმა ამ შემთხვევაში გააცოცხლა მაიკლ ჯექსონის კლიპის ერთ-ერთი პერსონაჟი, აი წითელ მოსაცმელში არის ჩაცმული და დამეთანხმებით, რომ ძალიან უბრალოდ ვერ ვიცნობთ, რომ ვიცნობთ. ნამდვილად ვერ ვიცნობთ. ბევრი უშრომია. ნამდვილად ბევრი უშრომია. ამდენი შრომას. ასევე უნდა ვნახოთ შემდეგი სლაიდი, სადაც ჰეიდი კლუმი გარდასახული არის როგორც კლეოპატრა, ანუ ძალიან ბევრს მუშაობს აშკარად ის ამ ვიზუალზე. აი აი რა კარგია. კი ბატონო, აი კლეოპატრა ნამდვილად ეტყობა კოსტიუმი, გრიმი, ყველა კლეოპატრა ვიქნებოდი. არის საოცრად შერჩეული. აუ მე ვიქნებოდი მეხუთე ელემენტის ლილო, ახო დამახსენდა. ხა, მოვიხდები. და მე ის წამყვანი როა. აუ რა კარგია. ძალიან, ეკოსტიუმი ძალიან, სანდა ეკოსტიუმი, სანდა ეკოსტიუმი.
მე მიგასწავლე, ახლა უცხოება. აი ესე გამოიყურებოდა ის როგორც აუ რავამაზია, მარია. ნიმი და ყველაფერი ძალიან ბევრს ფიქრობს აშკარად და ძალიან ბევრს მუშაობს. როგორც ეს უყვარს თან ეს დღესასწაული. კი ბატონო, ყველაფერი თავისუფალი დროცა აქვს როგორც. კარგი, ნუ დაიბოღმე ახლა ბოლო-ბოლო. ახლა ნახოთ შემდეგი სლაიდი, სადაც ჰეიდი კლუმი არის წარმოსახული როგორც პეპელა, ნახეთ. თავისუფალი დროცა აქვს და ალბათ შესაძლებლობა. არ გაჩერდა, ნუ. აბა. აუ რავამაზია. აი როგორ გამოიყურება და ბოლოს დაიმახსოვრეთ და მითხარით რომელი უფრო მოგეწონა. კი, ბატონო. ასევე უნდა ვნახოთ ჰეიდი კლუმი როგორც ფიონა მულტფილმიდან შრეკი. აი რა. ნახეთ როგორი გრიმი აქვს და როგორი გარდასახული არის. კაბაც არ ჩეულებს. ნუ საკუთ გეთანხმები მოკლედ უკვე უკვე შენაზრზე გადმოვა. ძალიან მშრომობს აშკარად. ვერ შრობობ ზა კლეოპატრა საოცრება იყო და ეხლა ბოლოს სლაიდიც ვნახოთ სადაც ჰეიდი კლუმმა არც მეტი არც ნაკლები საკუთარი სიბერე გვაჩვენა აი ნახეთ როგორ გამოიყურება აუ ბრავო ვაუ მართლა. მართლა ძალიან ბევრი თავისუფალი შრომობს, ძალიან ბევრი შრომობს ნამდვილად. ესე იგი, მისი საყვარელი ფილმი. აუ, ეს როგორ გქონდა? აბა, ეხლა მითხარით, რომელი უფრო ნუ ყველაზე შთამბეჭდავი ალბათ აი ეს იყო, ეხლა რასაც უყურებთ, რომ ხო, საკუთარი სიბერე როცა გვაჩვენა. ვა, ლინზებიც როგორი აქვს? კი, კი, კი. არა, და ეს ნაოჭები და ეს პეპელაც იყო ძალიან ლამაზი. პეპელა ლამაზი იყო, მაგრამ აი მგონია რომ შესასრულებლად ეს ბევრად რთული იყო. კი, რა თქმა უნდა. და ეს ნაოჭები, ნახე ფერი. ოსკაროსანმა ვიზაჟისტმა გაუკეთა. ხო, ძალიან ბევრმა პროფესიონალმა იმუშავა ფაქტია. აი მერილსტრიპს გაუკეთა გემი იმაში, აი ალბათ. ახლა ეგ იქნებოდა. კი, კი, კი. კი ბატონო, ძალიან კონტაქტები ეკრება. აუცილებლად. სულ ეს იყო, რაც მე მინდოდა, რომ მომეყოლა თქვენთვის ჰელოვინთან დაკავშირებით. იმედია, რომ შეგამზადეთ და გარდა ამისა, იმედსაც ვიტოვებ, რომ შემდეგი შაბათკვირისთვის შეიძლება შთაგონების წყაროც გახდეს რომელიმე. როდის არის? 31 ოქტომბერს. 31 ოქტომბერს მათხოვე ეკრანზე. აუცილებლად გათხოვეთ. მარიამ, უდიდესი მადლობა, ფანტასტიკურად გამოიყურებ და როგორც ყოველთვის საინტერესო მიმოხილვა იყო. ძალიან დიდი მადლობა. და ალბათ ბევრი ჩვენ მაყურებლებისთვის ინსპირაციაც იქნება რაიმე კონკრეტული. მე შემდეგ შაბათკვირაში ვიკრიბებით. კი, ბატონო. დიდი მადლობა. მადლობა შენ. მადლობა. შემდეგ შაბათკვირას დაბერებული არ გამოგეცხადო. შემთხვევით.